გამარჯობათ მეგობრებო, მოკლედ დღეს გვაქვს OSPF Lab-ი, multi-area OSPF Lab-ი გვაქვს. როგორც ხედავთ, აქ გვაქვს 3 area ეგრეთ წოდებული. პირველი არის area 0, backbone area არის ეს, ეგრე ქვია, area 0-ს. ეს არის area სადაც სხვა არეები, აი ამ შემთხვევაში area 50 და ეს არის area 25 დაუკავშირდებიან და ამ area 0 backbone არეით არეის მეშვეობით გაცვლიან ერთმანეთთან link state advertisement-ებს. Link state advertisement-ი გვაქვს 6 სახეობა, პირველი ტიპის, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეშვიდე. მეექვსეს ახლა აქ არ განვიხილავთ. Routerები link state advertisement პირველ ტიპს გაცვლიან ერთმანეთთან თუ არიან ერთი არეის ქვეშ, ანუ ეს routers, ეს 4 routers ამ შემთხვევაში link state advertisement პირველ ტიპს გაცვლიან ერთმანეთთან. ეს არის თავისი ლინკის state-ი, router ID, cost-ი და ასე შემდეგ სხვადასხვა ინფორმაციები წერია, მაგრამ ეს არის მხოლოდ აი ამ არეის შიგნით გაიცვლება link state advertisement პირველი ტიპის. არის ასევე link state ორი ტიპის advertisement-ი, მეორე, ანუ ეს არის აი ამ multi-area network-ში ფუნქციონირებს ეს, სადაც აი ბევრი routers, 4 routers ამ შემთხვევაში დაკავშირებულია switch-თან მაგალითად და არიან საერთო ქსელში ჩაბმულები ერთ საბნეტში არიან. ამ შემთხვევაში აქ აირჩევა designated router-ი და წარმოიქმნება link state advertisement მეორე ტიპის. ეს რა არის ახლა? ამ link state advertisement მეორე ტიპის advertisement-ი არის, ანუ designated router advertisement-ი. მესამე ტიპის link state advertisement-ი არის აი ეს 25 არეა რო შექმნის ნებისმიერ routers რო შექმნის link state advertisement ნომერ 1-ს, პირველი ტიპის advertisements. ეს ხომ მოვა ამ routers-თან. ამ routers ეს ინტერფეისი gigabit 00 ხო არის ამ არეაში. ეს ინტერფეისი არის area 0-ში. ეს routers ამ ინტერფეისში შეგნით ამ link state advertisement პირველ ტიპს გარდაქმნის და უკვე link state advertisement 3-ს შექმნის, რომელიც აი ამ link-ზე ინფორმაციას შეიცავს. როგორ უნდა მიაღწიოს ამ router-მია აი ამ ქსელში ან ამ ქსელში ან ნებისმიერ აქ არსებულ ქსელში. ეს area link state advertisement ნომერ 3-ში. ეს გააგზავნის თითოეულ switch-თან აქ, ასევე ამასთან. ეს არის area border router. ეს ორი არის area border router, ანუ კუთხის routers-ები, რომლებიც ასევე backbone area-სთან და area 50-თან და area 25-თან ამ routers შემთხვევაში არიან დაკავშირებულნი. ეს link state advertisement 3-ს რომ მისცემს ამ routers, ეს ამ link state advertisement 3-ს გარდაქმნის ისევ link state advertisement 3-ში. უბრალოდ ეხლა უკვე თავისი გადმოსახედიდან როგორ ხედავს ამ ქსელს, ისე გაუკეთებს აი ამ ქსელში advertisements, ანუ წარდგენას. ეს routers link state advertisement-ში რაღაც ჩანაცვლებს გააკეთებს link costs და ასე შემდეგ, ანუ აქ ხო სხვა მანძილია ამ routers-დან ამ routers-მდე არის cost-ი 1 სიტყვაზე. ამ routers-დან ამ routers-მდე არის cost-ი 2 სიტყვაზე. ან 3. აი სწორედ ამას ჩანაცვლებს იქ შეცვლის და წარუდგენს აი ამ routers-ებს. ასევე ესენიც წარუდგენენ ამას, ეს გაუგზავნის ამას, ეს წარუდგენს ამათ და ეს ამ რა თქმა უნდა შიდა ქსელშიც წარადგეს. ჩვენ დავიწყებთ კონფიგურაციას. ჯერ დავაკონფიგურებთ აი ამ routers-ებს. აქ გვაქვს broadcast link-ი, როგორც ხედავთ, broadcast network type-ი OSPF-ის. ყველა routers იქნება ამ ქსელში, აი ეს შიდა ინტერფეისები, გვექნება loopback ინტერფეისი თავისთავად. loopback ინტერფეისის IP ადრესი შემდეგ გვექნება ჩვენ ამათი router ID-ებისთვის, იგივე აქეთ ყველასი.
და თვითონ OSPF-ის კონფიგურაციას გავაკეთებ სხვადასხვანაირად. გავაკეთებთ ასევე passive interface-ებს, non-passive interface-ებს. Point to point OSPF გვექნება ამ ლინკებს შორის, ასევე ამ ლინკებს შორის. ასევე ამ ლინკებს შორის, აი აქ შევხედოთ რომელი ჯობია, აქაც შევხედავთ. ამ კონფიგურაციის შემდეგ summarization-ს გავაკეთებთ. Summarization იქნება every border router-თან აი ამ IP address-ის აი აქ, რათა summarization-ი მოხდეს აი ამ Excel-ში, აი ამის და ამ Excel-ის ამ Excel-ში, რომ არ გადაიტვირთოს link state database ეგრეთ წოდებული. შეიქმნას მხოლოდ ერთი ტიპის link state advertisement 3, სადაც იქნება prefix-ი შემცირებული აი ამ ადრესის, სავარაუდოდ ამას გავაკეთებთ 10.0.0/8 სავარაუდოდ. აქ loopback interface დავაკონფიგურებთ და შევცვლით loopback interface-ის network types, რათა წარდგენა მოხდეს როგორც host network-ის, არამედ როგორც ჩვენ გვინდა როგორც გვაქვს აქ /24-ის თლიანად. ამისათვის ჩვენ უნდა შევცვალოთ interface-ის ქვემოთ OSPF ტიპი point to point-ად. დავიწყოთ ახლა ამ რაუტერის კონფიგურაცია, მეგობრებო. ცოტა ავწიოთ. არაფერს არ მოვჭრი, ყველაფერი ისე იქნება როგორც ვაკეთებ. 0-დან ვიწყებ კონფიგურაციას. გადავდივარ კონფიგურაციის რეჟიმში, სახელს დავარქმევ hostname იქნება ამის router 1. ეს იქნება ჩემი პირველი რაუტერი. აქ უცებ გავწერ no IP domain lookup. ეს არაფერში არ მჭირდება. Interface loopback 0. გადავედი interface-ის კონფიგურაციის რეჟიმში და IP ადრესი. ამის იქნება IP ადრესი ერთიანები. მასკით /32. კი ბატონო. ახლა თვითონ ინტერფეისების კონფიგურაცია. interface gigabit 0.0 იქნება პირველი. IP ადრესი ამის არის 10.123.4.1 255/24. No shutdown-ი. ხა უნდა ნახოთ რომ წამოიწია ლინკი. კი ბატონო, ლინკი წამოიწია. ხა მეორე ინტერფეისი. gigabit 0.1. IP ადრესი მინდა 10.0.8.1. არა, ამ შემთხვევაში /30 მაქვს, ამიტომ 252 მინდა. no shutdown-ი, ხა ლინკის წამოწევას დაველოდოთ, კი ბატონო. IP OSPF network ბოდიში IP OSPF 1 network ბოდიში აქ შემეშალა OSPF 1 network და one get IP OSPF network point to point. კი ბატონო.
and no shot მაინც ნახოთ აბა show IP interface brief-ი დავrწმუნდით რომ ყველაფერი კარგად არის 0-0-ზე მაქვს 4-1 0-0-ზე მაქვს 4-1 0-1-ზე მაქვს 8-1 კი ბატონო loopback interface-იც მაქვს ერთიანები აი ხა თვითონ ეს OSPF-ის კონფიგურაცია OSPF 1 ეხლა მინდა router ID მინდა თვითონ loopback interface-ი იყოს ეს თავისითაც იქნება default-ად პირველი წამოიღებს loopback interface მაგრამ მე მაინც გავწეროთ ვარჯიშისთვის passive interface-ი გავაკეთოთ default-ი ეხლა მინდა no passive interface-ი gigabit 0.0 gigabit 0.1 აი ეს ორი მინდა იყოს non passive interface-ი ეხლა თვითონ advertisement გავაკეთოთ Excel-ის რომელი მინდა რომ იყოს network 10.1.2.3 4.1 ეს გავწეროთ კონკრეტულად რაც მინდა ყოველგვარი იმის გარეშე area 0-ში იყოს ეს ქსელი network 0.8 იყოს area 50-ში ხო loopback interface network 1.1.1 0.0.0 area 0 to show IP OSPF brief to show IP OSPF interface brief do show IP OSPF interface brief არის ბრძანება რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან გჭირდება რომელიც გვიჩვენებს loopback interface-ი არის area 0-ში რაც კარგია IP address-ი ეს არის cost-ი ეს გასაგებია gigabit 0.0 არის area 0-ში gigabit 1 არის 50-ში აი ეგ ჩვენ ეს მოგწონს კარგი გადავიდეთ router 2-ზე router 2-ის კონფიგურაცია მეგობრებო enable conft no IP domain lookup ეგრევე ეს ძალიან გჭირდება ეხა hostname router 2 წავიდა ეხა interface loopback interface ჯერ loopback 0 მოიწია IP address-ი ორიანები იქნება ამის ისა ბატონო ეხა interface-ი gigabit 0.1 მოდი ჯერ მაინც შიდა დავაკონფიგუროთ მივყვეთ ლოგიკას IP address-ი 10.1.2.3 4.2 0 no shutdown ავაუდოთ ამოიწიოს კი ბატონო ხა ეს interface gigabit 0.0 IP address 10.25.0.1 252 წამოიწიოს ლინკი კი ბატონო ეხა რაღაც პოინტი გვინდა არ დაგვავიწყეთ IP OSPF network point to point კი ბატონო
no shut მაინც ეხლა exit დავიწყოთ ეხლა OSPF-ის კონფიგურაცია ამ რაუტერზე OSPF ოდიში router ID ორიანები მოდი სანამ router ID-ს გავწერთ დავწუნეთ რომ ინტერფეისები სწორად აქვს to show IP interface brief ეს კაიჩევა რომ გქონდეთ აუცილებლად 0 მაგ აი ამ იმაში 0 მაგ აი ამაში აი IP ადრესი სწორია loopback interface-ის მაგ კაი router ID გავწეროთ ორიანები ეხა passive interface-ი default-ად გავწეროთ მაინც და მე no passive interface-ი gigabit 0 და 0.1 კი ბატონო ეხა network advertisement network 10 1 2 3 4 ამ შემთხვევაში 2-ია ეს კი ბატონო ეს იქნება area 0-ში კი ბატონო ეხა მეორე всё მეგობრებო სამეზობლო გამოჩნდა როგორც ხედავთ ეხა მეორე network 10 25 0.1-ია ესა ზუსტი ის გავაკეთოთ area 25 არის ეს ხო მოდი მაინც ახოთ კი ბატონო area 25 წაპან ხა loopback interface area 0-ში loopback interface ჯობია რომ backbone area-ში გავუშვათ ყოველთვის ჯობესია მეგობრებო აი ხა router ეს იყო ჩვენი router 3 მოდი სანამ router 3-ს ნახავთ ეხა ჯერ do show IP OSPF neighbor ნახოთ OSPF neighbor კი ბატონო აი ერთ-ერთთან ამასთან უკვე JSON-ს გვაქვს ანუ დამყარებული არის კავშირი მეგობრებო do show IP OSPF interface briefing მინდა ეხა ჩვენ 0.1 area-ში არის loopback interface-ი area 0-ში არის ეგ 25-ში არის IP ადრესები იბატონო პრეფიქსები სწორი გვაქვს ყველაფერი სწორი გვაქვს მოდი ახლა გადავიდეთ router 3-ზე enable config no IP domain lookup-ი ეგრევე თუ რამე spelling-ი რო შეუშალოს ეგრევე DNS lookup-ს დაიწყებს და დროს დაგვაკარგინებს გაჭედავს რა hostname router 3 interface loopback 3 0 IP adresi 3-ები იბატონო ხა interface gigabit 0.0 10 1 2 3 4 3 no shutdown ეგრევე
იბატონო. Router OSPF 1. Router ID სამიანები თავისთავად. Passive interface default. No passive interface. Gigabit 0. ერთადერთი დანარჩენი passive-ში იყოს. ხა network advertisement. Loopback interface გავუშვათ პირველი. აქ არეა 0 გვაქვს მარტო. Network-ი 3 4 3 button to show IP interface brief-ი ყოველთვის დავწუნდეთ button loopback interface ხა IP OSPF neighbors button full DR PDR ანუ ეს routeri არის DR-ი ეს არის backup designated router და designated router. გვაქვს full adjacency. ბატონო, ეხლა router 4. conf.t no IP domain lookup ეგრევე hostname R4 წავიდა interface loopback 0 IP address 4-იანები ორი 5-5-ები აქ სხვანაირად გავაკეთებ loopback interface გავაკეთებ პირდაპირ interface-ის ქვეშ გავაკეთებ IP OSPF-ის კონფიგურაციას. ანუ ესე OSPF 1 area 0. ეხა მე აქ IP address შევცვლი არ შევცვლი მნიშვნელობა არ აქვს, რადგან თვითონ interface-ი არის IP OSPF-ის ქვეშ. interface advertisement-ია პირდაპირ რა. მან დაღარა აქვს უკვე მნიშვნელობა. ჩვენ გავაკეთებთ IP address-ის სრულებას თუ არა. 00 IP address-ი 10 1 2 3 4 4 0 no shutdown-ი არ დაგავიწყდეთ არასდროს მეგობრებო. აქაც იგივე სვისა. OSPF 1 area 0. So ეხლა მე router ეს adjacency maps do show IP OSPF neighbor აი ნახეთ trouser ამას გავიარე ეხლა უცებ router OSPF 1 router ID მინდა 4-იანები იქნება ჩვენი ძმა და მეგობარი უცებ გავაკეთოთ passive interface-ი გვინდა default-ი და no passive interface-ი გვინდა ნახეთ როგორც კი passive interface default გავაკეთეთ ჩამოიშალა ჩვენი მეზობლობები ამას ეხავე მოვავლით ურეთ სკაპან ეხა ისე მოვა ამოიწევა ეგრევე full stage to show IP interface
brief-ი გვინდა უეჭველი რაღაცები მაინტერესებს ხამე ეხლა მე მინდა do show IP OSPF neighbors იბატონო do show IP OSPF interface brief-ი აჰა ეს ის გვაქვს prefix-ი ეს აქ არის prefix-ი ეს აქ არის ეს არის Drudder თვითონ ეს ლინკი არის Drudder ეგ ნიშნავს რომ ეს LSA-ს არ აგზავნის ეს LSA-ს link state advertisement-ებს აგზავნის მხოლოდ designated router-თან ესეც იგივე ეს Drudder არის აი თუ აღჯერათ ნახოთ to show IP OSPF interface brief to show IP OSPF interface brief button this is Drudder OSPF neighbor აი button two-way Drudder ეს two-way stage-ი არის გაჭედილი რა აქაა გაჭედილი ეს full state-ი აქ ორივესთან აი ეს არის ახლა network type OSPF კონფიგურაცია მეგობრებო სადაც designated router-ი backup designated router-ი და Drudder აი ეს state-ები გვაქვს წარმოდგენილი გადავალთ ახლა ჩვენ აი აქეთ ამ მხარეს კონფიგურაციაზე აქ რაღაცები შეიძლება ვაკეთოთ ახლა router 5-ის კონფიგურაცია enable conf no IP domain lookup-ი hostname-ი გვინდა R5 წავიდა ახლა interface loopback 0 IP address-ი 5 იბატონო ახლა interface gigabit 00 ო 00 აქ იბატონო 00 გვინდა IP address-ი 10.25.02 252 no shutdown /30 მასკა ხა გვინდა network type point to point გვინდა ეს აუცილებლად იბატონო interface gigabit 0 1 აი ეს ლინკი IP address 58.0.1 აი 1 252 no shutdown interface gigabit 02 IP address 57.01/252/30 no shutdown interface gigabit 03 არა ურე რა კარგად რაღაც შემეშალე ხამე აი ეს ასწავლოთ gigabit 02 აი მექანიკურად მეგონა რომ 1.2.3 იყო ეხა მიჯრით და ყოფილა 1.3.2 და 0.3-ს დავადე 57 და ნუ 0.2-ს დავადე 57 აი კაი ეხა უყურეთ რას ვიზამე do show run interface gigabit 02 ნახეთ 0.2-ზე მე 56 უნდა მქონდეს და არა 57 არასწორად გავაკეთე
no IP address 10.57.0.1 აი ესეც ესე ეხლა გავწერ სწორს 50 აი რადგან 0-2-ს ვაკეთებ გავწერ IP address 56.0.1 no shutdown-ი აი ბატონო აქ points არ გავაკეთებ პირდაპირ გავაკეთებ interface gigabit 0.3 IP address 10.57.0.1 do show IP interface briefing non-nosy ადავამოწმოთ ახლა non-nosy მაქა 10.52.0.2 იბატონო 0.1-ზე მაქა 58.1 0.2-ზე მაქა 56.1 0.3-ზე მაქა 57.1 loopback interface-ი მაქა ხუთიანები იბატონო წავიდე ახლა OSPF-ის advertisement კონფიგურაცია one router ID ხუთიანები აქ passive interface-ი არ გვინდა იმიტომ ძალიან ბევრი interface გვაქვს ისე network-ი პირდაპირ არა უყურეთ ხუთიანები უნდა იყოს იბატონო area 25 network-ი 10.25.0 ამ შემთხვევაში იქნება 2 0-იანები area 25 10 network-ი 10 56 დავიწყოთ 0.1 0-ები area 25 network-ი 10.57 ფანს გიდავს ხო 0.1 25 შევცვლი აქ 58 იქნება ეს კი ბატონო OSPF interface brief loopback interface გვაქვს 0.1 გვაქვს ეს გვაქვს კი ბატონო ყველაფერი სწორადაა თითქმის ხო აი ბატონო გადავიდეთ შემდეგზე ესა router 6 ჩვენ შემთხვევაში enable no IP domain lookup hostname არა 6 interface loopback 0 IP address 6-იანები გავაკეთოთ OSPF area 25-ში პირდაპირ ესე ჩავსვით interface gigabit 0.0
IP ადრესი გვინდა 10.56.02. ბატონო, IP OSPF1 area 25. აი მექანიკურად შეიძლება 0-იანს დააჭირო და არასოდეს area-ს ჩასვა, ამიტომ ყურადღება არის საჭირო. ხა ესენიც უნდა დავა advertisement-ით. Interface gigabit 0 1 IP ადრესი 10.5.1.1 ცა? ხო, 5.1 იყოს. Adress 10.5.1/24 IP OSPF1 area 25. ხა interface gigabit 0.2. იცამით მეგობრებო, interface gigabit 0.1 no shutdown-ი დამამზდა. interface gigabit 0.2 IP ადრესი ხო მეორე ბოლო ჩართული რო არა მოიწევა ლინკი. IP ადრესი 10.5.2.1 IP OSPF1 area 25. Do show IP OSPF interface brief. ნახოთ. area 25-ია ყველა. loopback interface თავისი IP ადრესი აქვს, 2-ს თავისი IP ადრესი აქვს, 1-ს თავისი IP ადრესი აქვს, 10-ის სწორ IP ადრესი. კარგი მეგობრებო. ეს იქნება ჩვენი მე-7 რაუტერი. არა, აქ კიდე დაგვრჩა. აქ რაღაც დაგვრჩა. OSPF1 router ID. passive interface-ები გავწეროთ ახლა. Gigabit 0.1 იყოს passive interface-ი. ბატონო და 2 იყოს passive interface. ეს. Enable conti no IP domain lookup. Hostname router 7. ავიდა ახლა. Interface loopback 0. IP ადრესი მიდიანები 255/30 მასკა. იბატო. აქ სხვანაირად გავაკეთებ ახლა მე. IP ადრესები გავწეროთ 00 IP ადრესი გვინდა 10.57.02 52 no shutdown-ი interface gigabit 0.1 IP ადრესი კაი 2 კათიშე no shutdown-ი
გასაგებია. Interface gigabit 02 IP ადრესი 10.6.11/24 Interface gigabit 02 03 IP ადრესი 6.2.1/24 აი ბატონო, ეხა რაუტერ OSPF 1 რაუტერ ID გავწეროთ ხელით. network-ი გვინდა ჯერ loopback interface-ი area 25 თავისთავად. მე network-ი 10.57.02 area 25 აქ იქნება 60 60 ბატონო network 10.6.1.1 ისე 6.2.1 ესე to show IP interface briefing ახლა უცებ რა ხდება. აი აგერ არის 00 არის 57.2 კი ბატონოს 01 არის 62 კი ბატონო ეს არის ეს კი ბატონო show IP OSPF interface briefing და ხო ნუ ეს ჯერ down-ი არის ნუ ამისთვის D არის BD არის კი ბატონო. ეხლა ამ რაუტერს დავაკონფიგურირებთ, ყველაფერი დაალაგდება თავის წყობაში მო. აი. ეხლა რაუტერ 8. No IP domain lookup. Router 8. Interface loopback 0 როგორც ყოველთვის. IP ადრესი ესე interface gigabit 00 წავიდა IP ადრესი იქნება 10.58 02 252 no shutdown-ი IP ადრესი სად ვართ interface gigabit 01 IP ადრესი 10.60.01 no shutdown-ი interface gigabit 02 ხო? კი ბატონო 10.7.1.1 interface gigabit 03 IP ადრესი 7.2.1 no shutdown წავიდა advertisement-ი router ID
ვიანები network-ი პირველი loopback-ი area 25 შემდეგი network-ი 10 7 1 area 25 შემდეგი network-ი 2 1 area 25 შემდეგი network-ი 10 60 0 1 area 25 შემდეგი network-ი 10 58 0 2 area 25 to show IP OSPF interface brief ну ესენი დაუნია არა უშავს იქა მეზობელი ამკოს არავინ არ მაგიტო თავარი ეს არის ამ ქსელთან და ამ ქსელთან კავშირი გვაქვს to show IP OSPF neighbor ეს არის უმთავრესი ბრძანება ეს თუ გვაქვს ან ყველაფერი კარგად არის 5-თან და 7-თან გვაქვს მეზობლობა არ გვაქვს 6-თან მოდით ნახოთ ვენახი აბა რა ხდება SPF აქ არ გვაქვს საერთოდ neighbor აღარ გვაქვს OSPF 1 router ID ჩემ ეს და გექვსიანებია network advertisement-ი არ გამიკეთებია ჩემი სისხლი სირცხვილი network advertisement-ი არ გამიკეთებია 56 0 2 interface interface brief რას მიჩვენებს ეს down არის რატო interface gigabit 0 არ ჩამირთია აბა ნახოთ всё გატიშვილი ყოფილა ლინკი ჩემი всё ეგა IP OSPF neighbor вот ამათ რატო ნახობს მოდი ნახოთ to show IP route OSPF აი ეს ქსელი მიდე ახლა მე დავინახო აი ეს 58 ბატონ ხედავს ჯერ ეზაქი ამას 60 ხედავს ამაზე ჩერეზაქიდან აბა ამის loopback interface ხედავს ვიანებს აი ამასაც ხედავს აი აქ
კი, კაცო. შვიდი ისინი დრო გათიშულია ეს ამას უდენი. დაიხოს. ახლა ეს რა ხდება? ეს არის type მესამე ტიპის link state LSA-ების link state advertising-ების მიერ აი აქედან აი ამ route-ერიდან შეთავაზებული routing is ინფორმაცია არის. აი ამ ეს არის რა ამის loopback interface ხედავს ხა ჯერეს აქედან. აი მაგრამ ამისთვის ხა რა თქმა უნდა ეს ლინკი არის აი ამ Excel-ში მიმავალი გზა gateway რა და ამიტომ ამას გვიჩვენებს. იგივენაირად აი ამას ხედავს თავისთავად. ეხლა ჩვენ გვინდა დავინახოთ 10 1 2 3 4 აი ეს Excel-ი. აბა სად არის? აი აქ ბატონო. აი ამის კონფიგურაცია აქ არის მორჩა. ხა დავჭა ეს. მოდი გავპიგოთ, აბა. აქედან გავპიგოთ ამის loopback interface. Pingi 3 So, successful. Aia. ეხლა დავაკონფიგუროთ აი ეს მხარე. ეს routeri მეცხრე ამ შემთხვევაში. label conft hostname გავუწეროთ. იქნება ეს router 9. no IP domain lookup თავისთავად. loopback 0 IP address-ი ამის network type იქნება point to point აი ამ link-ზე ხო უნდა IP ახლა შევწოვოთ interface 0 10 0 2 ხო IP OSPF network point to point იმიდა ეს კი ბატონო კაი ახლა interface gigabit 0 1 ეს არის ქვედალი აი ეს IP address-ი 10 0 10 2 5 0 shutdown-ი interface 0 2 IP address იქნება 10 9 2 no shutdown-ი interface gigabit 0 3 IP address-ი 10 0 13 1 5 12 no shutdown-ი კი ბატონო, ეხლა OSPF კონფიგურაცია. router ID გვინდა. იქნება ცხრიანები. ხო, network-ი იქნება. წავიდა 10 0 8 მოდი აქ ისე გავაკეთებ 0
0 0 0 2 5 5 2 5 5 2 5 5 area 50 ოს ანუ ამ 10-ის მერე არ მაინტერესებს აქეთ რა არის ყველას შესაბამე ნიშნავს მაგას მარტივად რა კი ბატონო do show IP interface briefly max 00-ზე 82 max 01-ზე 10 010 2 max 02-ზე 1009 2 max 1013 ხო 13 კი ბატონო do show IP OSPF interface briefly აი point to point ერთი კი ბატონო ჯერ მეზობლები არ ყავს გადავიდეთ ეს არის მე-9 ეს ხოს მე-10 რაუტერი ბატონო მაგას მნიშვნელობა არ აქვს enable config interface gigabit no interface loopback 0 როგორც ყოველთვის IP ადრესი 10 იქნება ბატონო ახლა interface gigabit 0 IP address 1009 1 ხო იქით 2 აქეთ 1 252 no shutdown interface კი ბატონო 0 ეს 001 IP address 10 12 და 2 1 interface gigabit 0 1 იყო და 2 არის ხა IP address 10 0 14 1 იყოს აქეთ იქით 2 მეორე მხარეს გამოიწიოს კი ბატონო exit router OSPF სახელი არ დამექმები hostname R10 OSPF 1 router ID უბრალოდ აი ესე გავაკეთებ ესე შეიძლება ანუ ნებისმიერი ქსელი ნებისმიერი ყველაფერი advertise გავაკეთე რაც კი არსებობს OSPF do show IP interface brief წებ შევხედოთ აჰა ბატონო loopback გვაქვს 00-ზე 9 გვაქვს 0-ზე 12 გვაქვს 14 do show IP OSPF neighbor ვინა აი ამასთან fully adjacent გვაქვს do show IP OSPF interface brief ვინდა do show IP OSPF interface brief dear კი ბატონო აი ხა შემდეგ ეს რაუტერი ვინდა ხა ჩვენ ბატონო enable config no IP domain copy
hostname ეს იქნება router 11 interface loopback 0 IP address იქნება თქმა უნდა 11 /32 მასკა დრაგმეტი IP address-ი არ გვჭირდება შემდეგ interface gigabit 00 IP address 10.0.13 ერთი გოგა აქეთ ორი აქვს ორი გოგა 255 no shot ამოიწია interface 01 IP address-ი 10.0.11 2 02 IP address-ი 0-ზე იქნება 10.0.12 2 no shot მოიწიოს ევად network router ID აქაც ესე ვიზავ network-თან ყველა საკმარისად ვიჩალიჩეთ იქით თითო-თითოდ всё вот to show IP interface briefing main-ს გადავხედოთ 00-ზე 13.2 არის 0-ზე 11.2 არის 0-ზე 12.2 არის loopback-ის გვაქვს to show IP OSPF neighbors dearful to show IP OSP interface briefing theory ამ ლინკისთვის თუ ჯერ აქ არ არის არავინ არჩეული theory ბოტონო დავიდე ხა აქ no IP domain lookup hostname r12 interface loopback 0 IP address /32 იგივე მასკა ყველაფერი იგივეა ხა მოვალევა არაფერი განსხვავებული interface gigabit 0 მინდა IP address-ი 10.0.10 1 იგივე 255 no shutdown interface gigabit 0.1 IP address 10.0.11 1
ეს გიგაბიტ 0 2 14 2 to show IP interface brief იბოთ ერთადერთია მოდი დავწუნდეს რომ 0-ზე არის gigabit 0.1 IP interface brief იბოთ სწორია ყველაფერი მოსული ახლა exit router OSPF 1 router ID გინდა 12 მე ეს default მაინც არ მე მაინც ზე ამის просто ზე ის ხნერად გავაკეთებ ეხლა გავაკეთოთ network თორმეტე მოდი არ გინდა ახლა პოტი კიდე ბაზარი მოდი აქ გავაკეთოთ 12 network-ი 10 0 წესით უნდა წამოიწევს წესით უნდა აფეთქდეს და აფეთქდეს to show IP OSPF neighbors 900-თან გვაქვს მეგობრობა 10-თან გვაქვს მეგობრობა 11-თან გვაქვს მეგობრობა ეხლა არის ყველაზე საინტერესო მეგობრობა ეხლა აი ხურეთ დავაპატარავებ ისე ეხლა მე აი აქედა აი ამას გავუპინგავებ ერთი ცოტა პინგი გავუშვათ ციცად 10 60 0-2-თან ენაცვალე გაიბჭა conf do show IP route მოდი ნახოთ აი ნახეთ მეგობრებო აი დაცვიდა ნახეთ აი ეგ არის ბატონჩი ეს აი directly connected-ი ესენი არის აი ყველა OSPF-ის ნასწავლია, მაგრამ აი ჩვენს შიდა Excel-ში არის, შიდა area-ში და ეს არის უკვე მუთა area რა, გვერდიდან იქიდან შემოსული რომ იმის Excel-ების ინფორმაციებია რა. ეს loopback interface-ი IC connected, directly connected. აი ეს ყველაფერი აგერ არის მეგობრებო. ეხლა როგორ ნახოთ link state advertisement-ების ინფორმაცია. ეს ხო სწავლისთვის გამოიყენება ეს ბრძანება. მეტად ამას არაფერს შეგამოიყენებთ. To show IP OSPF database. აი ჩემს მეგობრებო. ეს უყურეთ. ეს არის area 1 type advertisement. Type 1 advertisement. Type 1. აი ესენი არის აქ. Area border router არის ეს. ამ router-ის ეს არის, ეს router ID-ები არის რა. და advertisement router-ები არის კიდე აი აქ. საიდან მიიღო ეს router ID მიიღო აქედან, ეს აქედან და ასე შემდეგ. ეს არის network link. ეს არის type 2 advertisement. აი ეს IP address. I am router ID. I am advertisement router IDs. Advertisement router is router ID არის ეს. საიდანაც არის მივიღეთ. IP address-ები არის პირდაპირ დაკავშირებული IP address-ები მეგობრებო ჩვენს ქსელებთან. ეს არის summary advertisement-ი. ეს არის type 3 advertisement. ეხლა გავაჩინოთ type
5 advertisement. ეს არის ჩვენი area border router. ეხლა გავაჩინოთ. როგორ გავაჩინოთ? გავაკეთებთ. Router OSPF 1 default information originate. Всё, ყველა routeri always ყველა routeri-ისთვის ეს იქნება default router. ანუ სხვა ქსელში გამავალი აი აქეთ, სადაც ღრუბელი რო იყოს აქეთ. ყველას თუ უნდა ქსელში, სხვა ქსელში გავიდეს, სადღაც wide area network-ში ყველამდე გავგზავნოს აი ამას. ნახოთ აბა. Show IP out. და გამოჩნდეს. Or gateway of last resort. აი ამ network-ში აი ამასთან გაგესწრებს და ეს მე მიხილავს. მე თვითონ მიხილავს. არა, აქ რაც მნიშვნელოვანია, to show IP OSPF database-ში დავინახავ type 5 LSAs. აი ბატონო. Type 5 Right. External link state. Summary. Autonomous system. ASB link state. I have it. Set type 5. Autonomous system external link state. ნებისმიერი სხვა რაუტი, რომელშიც აი ასე ვთქვათ, სხვა ავტონომიური სისტემა, autonomous system თუ არის advertisement გაკეთებული area border routerisგან, ან რომელიმე gateway, default gateway routeris მიერ ჩვენთვის თუ არის მოწოდებული, თუ როგორ უნდა მივწვდეთ ან სხვა gRPX cells, ან სხვა OSPF cells, სხვა ავტონომური სისტემებს მაგალითად ეს იქნება default router მნიშვნელობა რა აქვს. აი ამას ქვია type 5 LSA. ანუ აი ამ routerმა type 5 LSA-ის advertisement გააკეთა მთლიან ქსელში, ამასთანაც იგივე იქნება ახლა ზუსტად, რო ჩავიხედებით. მოგეთ show IP route. ეს არის დაბოდიში. Show IP OSPF database. Right. ზუსტად type 5 ყველას აქ ერთი და იგივე. Advertisement router-ი არის აი ეს. ამისთვის იგივე არის advertisement router. აი ეს. და ეხლა ნახოთ. ნახოთ. ხო, ეგარ. ციფში რა. აბა ესეთი რაღაც ნახოთ. Summer. ხო, აი აქ ცოტა სლადა რაღაცები გადავფორმოკლეთ. Summary. აი აქ. Link state ID. აი ეს ინფორმაციები, აი ყველაფერი არის აბსოლუტურად. აბსოლუტურად ყველაფერი არის. შემდეგ გაგვეთილზე მეგობრებო, ამას ჩვენ შევკრავთ და რას გავაკეთებთ. პრეფიქსებს შევამოκლებთ. ანუ გულისხმობ რომ ორეთ აქ link state advertisement-ების მესამე ტიპის link state advertisement-ი აი ამ router-ის მიერ ამ ქსელში და მე ამის მიერ ამ ქსელში ხო ხდება პრეფიქსებით რომ აი თითოეულისთვის ცალ-ცალკე. აი ცალ-ცალკე. ჩვენ ამას დავაპატარავებთ და გავაკეთებთ ესე რომ 10
0.0.0/8 ეს advertisement-ს გავუკეთებს, აი ეს როუტერი ამ ქსელში, ეს როუტერი ამ ქსელში. ეს აქედან პირიქით. მისათვის რაღაცები მოგვიწევს რომ გავაკეთოთ. კარგი, ამას შემდეგზე განახორციელებთ.